სამყარო, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ძალიან დიდია. მისი დაკვირვებადი ზომა, ანუ რასაც ჰაბლის ტელესკოპით ვხედავთ, 94 მილიარდი სინათლის წელიწადია დიამეტრში და იგი უფრო და უფრო სწრაფად ფართოვდება. ჩვენი სამყარო სავსეა გალაქტიკებით, დაახლოებით 100 მილიარდი გალაქტიკა. Თითოეული გალაქტიკა კი ვარსკვლავებით. მაგალითად, ჩვენს ირმის ნახტომში 400 მილიარდი ვარსკვლავია. Თითოეული ვარსკვლავის გარშემო დაახლოებით 6 პლანეტა ბრუნავს. Ანუ მხოლოდ ჩვენს გალაქტიკაში მინიმუმ 640 მილიარდი პლანეტაა. Ამ 640 მილიარდი პლანეტის დაახლოებით 10% თავიანთი ვარსკვლავებიდან დაახლოებით იმ მანძილებით არიან დაშორებულები, რამდენიცაც დედამიწა ჩვენი მზიდან. Პროპორციულად, ასეთ პლანეტებს კეპლერის მისიით ეძებენ. კეპლერის პლანეტები დედამიწის მსგავსები არიან და მათზე ორგანულ გონიერთსიცოცხლის წარმოშობის ალბათობა მაღალია. ხო და ამით იმის თქმა გვინდა, რომ შანსი იმისა, რომ ირმის ნახტომში მდებარე 60 მილიარდი დედამიწის მაგვარი პლანეტიდან სიცოცხლე და ცივილიზაცია არც ერთზე აღმოცენდა, წარმოუდგენლად დაბალი უნდა იყოს. მაშ თუ ეს ასეა, რატომ ვერ პოულობთ ჩვენს გონიერ ძმებს? ათწლეულების მანძილზე კოსმოსში სხვადასხვაგვარი ტელესკოპებით ყურება მოსმენამ, რატომ არ მოიტანა შედეგი? Ამ საჭირ ბოროტო საკითხებზე ფიქრობდა იტალიელი ფიზიკოსი ენრიკო ფერმი თავისი ერთ-ერთი საუზმის დროს. Ამ პარადოქსაც მისი სახელით ვიცნობთ. ფერმის პარადოქსის, ანუ თუ შანსი არაა, რომ სადმე სიცოცხლე არ ჩასახულიყო, რატომ ვერ უპოულობთ მას? ამის ამოხსნას ბევრი მეცნიერი თუ მოყვარული თეორეტიკოსი ეცადა. ნეო ძმა, კოზი არ არსებობს. უცხოპლანეტელებს იმიტომ ვერ პოულობთ, რომ სინამდვილეში კომპიუტერულ სიმულაციაში ვარსებობთ და ჩვენი არამეწიერი ბატონები გვიდგენენ წესებს, მათ შორის იმასაც, რამხელა გვეჩვენება სამყარო. პრიო. დიდი შანსია, რომ არამეწიერი ცივილიზაციები ჩვენ მსგავსად კოსმოსში უამრავ სიგნალს უშვებენ და გვეძებენ, მაგრამ ჩვენი კონტაქტი ვერ ხდება, რადგან სხვადასხვა სიხშირეებს ვიყენებთ. ანდა ყველა ლაპარაკობს და არავინ ისმენს. ანუ კოსმოსში რადიო ყაყანია. თავი დაანებე, ჯერ ბავშვია. ფერმის პარადოქსის ამ ამოხსნის მიხედვით, უცხოპლანეტელებმა იციან ჩვენი არსებობის შესახებ, გვიპოვნეს კიდეც, მაგრამ სხვადასხვა ეთიკური თუ მორალური შეზღუდვების გამო არ ერევიან ჩვენს განვითარებაში. უბრალოდ გვაკვირდებია. რას ვიზავთ? საით წავალთ? უჯიკე თორემ ჯიკებულ იქნები. ამ სცენარის მიხედვით კოსმოსში დარვინის აღმოჩენილი კანონზომიერებები მოქმედებს. ყველა აგრესიულადაა განწყობილი და მხოლოდ უძლიერესი იმარჯვებს. ეს წესი ყველა ცივილიზაციამ იცის. და თუ თვითონ არა აგრესორი, საკუთარი უსაფრთხოების გამო ჩუმაძის კუთხეში, ყურადღებას არ იქცევს. აგრესორები კი იმიტომ დუმან, რომ სხვა აგრესორებმა არ იპოვონ და მოულოდნელობის ეფექტი არ დაკარგონ. მანძილები კოსმოსში ძალიან დიდია. უახლოეს ვარსკვლავზე, ალფა კენტავრაზე თუ რადიო სიგნალს გაუგზავნით, სინათლის სიჩქარით მოძრავ ამ სიგნალს 4 წელი დაჭირდება მის აღწევად. ასე რომ შეიძლება ჩვენს მიერ გაგზავნილი გამარჯობა ვინმე მიიღო. ვიპასუხა კიდეც, მაგრამ ამ პასუხს ჩვენამდე ჯერ არ მოუღწევია. ადამიანები შავებში. სისულელე იქნებოდა იმის მტკიცება, რომ სიცოცხლის ყველა შესაძლო ფორმა ჩვენ გვგავს. შესაძლოა უცხოპლანეტელები იმდენად განსხვავებული ფორმის არიან, რომ ამ წუთასაც რომ ხედავდეთ, ვერ მიხვდებოდეთ, ვისთან გვაქვს საქმე. ან პირიქით, შეიძლება იმდენად გვგვანან, რომ ვერ ვარჩევთ დედამიწელებისგან და ისინი ცხოვრობენ ჩვენს გვერდით უდარდელად. შავი ხვრელის ადავითა ყვალომსა და ვითა გმირსა. უცხო სიცოცხლეს ჩვენ სხვა პლანეტებზე ვეძებთ. თუმცა ვინ გამორიცხა, რომ არამეწიერი ცივილიზაცია იმდენად განვითარებული არაა, რომ სულ არ სჭირდება ერთ ქეციან პლანეტაზე ჯდომა? არსებობს მოსაზრებები, რომ განვითარებულ ცივილიზაციებს არნახული რაოდენობის ენერგია სჭირდებათ. ამიტომაც ასეთი ცივილიზაციები შეიძლება იქ გადასახლებულიყვნენ, სადაც ჩვენ ვერც კი წარმოგვიდგენია რაიმე ცოცხალის არსებობა. ასეთი ცივილიზაცია თავისუფლად შეიძლება გადაბარგებულიყო შავ ხვრელში, ან მის ახლომახლო. დრონნი მეფობენ. უცხო ცივილიზაციას რომც ვეპოვნეთ, ალბათ გაუჭირდებოდათ ცოცხალი ორგანიზმების გამოგზავნა ჩვენთან ხელის ჩამოსართმევად. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, კოსმოსში ყველაფერი ძალიან შორია. ხო და ალბათ ტექნიკური საშუალებებით გვაკვირდებიან. ნანობოტებით, ანუ ბიომექანიკური ჯაშუშებით გვადევნებენ თვალყურს. როგორ ცხოვრობთ, როგორ ჭამთ, საჭირო ოთახში როგორ დავდივართ, გზვერავენ ხომ არ ვართ მართვის საშიშები. უცხო პლანეტელი თავი გაბია. ვინიც ის იქნებ 1000 წლეულების წინ, რომელიღაც უცხო რასა ეწვია დედამიწას. მოეწონა საქართველოს მთები, ველები და ზღვისპირეთი. დასახლდა იქ და ასე წარმოიშვნენ ადამიანები. ან თავისი გენეტიკური კოდის ანალოგის სახით სიცოცხლე დატოვეს საწყის ფორმაში და გააგრძელეს თავიანთი გრძელი გზა. საით და რატომ, არავინ იცის. გალიაში ბულბულები ზიან.
არსებობს მოსაზრება, რომ დედამიწა ერთგვარი ციხე ზოოპარკია. ჩვენს პლანეტაზე სიცოცხლის ფორმები იმდენად მრავალფეროვანია, რომ შესაძლებელია ყველა ეს სახეობა აქ დიდმა დეიდებმა და ბიძებმა მოგვაგროვეს და ათასი ერთხელ ბავშვები დაყავთ ხოლმე ორბიტიდან ჩვენს დასათვალიერებლად. ან დედამიწაზე ციხეა, რომელზეც სუდი უცხოპლანეტელების გადასახლებითაა ვინმე ბეტელჰეიზელი სტალინი დაკავებული. გადასახლება მიჯილი უცხოპლანეტელები აქ თავიდან ვიბადებით და ვატარებთ მიჯილ ვადას გამოსორებამდე. მოგეწონა ვიდეო, მაშინ გლიჯე ლაიქს, გაუზიარე ყველას, გამოიწერე არხი და დატოვე კომენტარი. უცხოპლანეტელების მადლი გფარავდეთ.